ზღვის დონიდან 2050 მეტრზე მდებარე უნიკალური კურორტი ბახმარო ქაოტური და უკონტროლო მშენებლობების ადგილად იქცა. ღრუბლებს მაღლა ასულს თვალში პირველად ბევრი ახალი მშენებლობა და თითქმის განადგურებული ლანდშაფტი გვხვდება. კურორტზე მიწის ნაკვეთების დატაცების და თვითნებური მშენებლობების ბუმია. ამ ყველაფრით კი მხოლოდ ოლიგარქის პარტიის ჩინოვნიკები სარგებლობენ. შაბათის მთავარმა მოიპოვა არაერთი მტკიცებულება, რომლითაც დასტურდება, რომ ჩოხატაურის მერთან და გურიის მაჟორიტარ დეპუტატთან დაახლოებული პირები ბახმაროში დიდ ფულს შოულობენ. წაროსგან მიღებული მასალებით დგინდება, რომ ადგილობრივი ჩინოვნიკები კოტეჯებს უკანონო დაშენებენ. შემდეგ კი ან კოლოსალურ ფასად ყიდიან, ან სეზონურად აქირავებენ. სქემა ასე მუშაობს. ვინ ფარველობს უკანონო მშენებლობებს? ეს არის დავით შარაშიძე მერი, რომელიც არის ჩიგოგიძის ხელის ბიჭი, მისი და რომელიც თითქოს ფორმალურად ებრძვის უკანონო მშენებლობებს, მაგრამ ამავდროულად ის საკუთარ არაფორმალურ ბიზნეს აფართოვებს, რაც გულისხმობს იმას, რომ ადამიანს, რომელმაც იცის, რომ შეიძლება ბახმაროში უკანონო სახლი ააშენოს და ამის სურვილი გაუჩნდება და ნახავს, რომ პრობლემებს წააწყდება, უკვე აშენებულ სახლებს თავაზობს და არც მეტი, არც ნაკლები, ეს სახლები შემდეგ გასაქირავებლად და გასაყიდად გამოაქვს მერის წარმომადგენელს. ქირავდება კეთილმოწყობილი კოტეჯი, მუდმივი წყლები. ქირავდება კოტეჯი ბახმაროში 5500 დოლარი. სარეცხვი მანქანა, ტელევიზორითა და ყველა საჭირო ინვენტარით. შინაარსის განცხადებებს სოციალურ ქსელში ხშირად შეხვდებით. ქალი, რომლის ოჯახი უნიკალურ საკურორტო ზონაში 30-მდე კოტეჯს ფლობს, ჩოხატაურის მერის დავით შარაშიძის თანაშემწია. თამთა სააკაშვილის ოჯახი, რომელიც ჩოხატაურის მერთან დაახლოებულია, ოპოზიციის მტკიცებით სახელმწიფო მიწით უკანონოდ სარგებლობს. ის აშენებულია, ჩემო კარგო. კი, მithumetes დასრულებულია. ისებია, რომლებიც ქირავდება და ჩვეულების სურვილისამებრ, აი მეც ადამიანმა ნახოს და ხდება გადაშიარება, რაც თქვენთვის ძალიან ცნობილია გადაშიარება ამბები და ასე შემდეგ. ისე რა შეიძლება რომ გავაძია, რომ ახლობლის სახლიან რომ მეტი მოწონება და იმსახუროს ან რაღაცა მსგავსი. ქალი, რომელიც ამტკიცებს, რომ ის სოციალურ ქსელში ახლობლების ბიზნესს არეკლამებს, ვასილ ჩიგოგიძის ბიუროს ჩოხატაურის ოფისის ხელმძღვანელია. შაბათის მთავარის მოპოვებული მტკიცებულებების სოფო ჯინჭარაძის ნათქვამს ეჭ ქვეშ აყენებს. ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება სოფო ჯინჭარაძის რძალს თამთა სააკაშვილსა და მოქალაქეს შორის შემდგარი ეს მიმოწერა. სააკაშვილი თავად საჯარო მოხელია. ჩოხატაურის მერის თანაშემწე ბახმაროში დასვენების მსურველს, კონკრეტულ პირობებს თავად და თანხის ჩასალიცხადას პირად ნომერს უთითებს. ხელისუფლების ამ სავარაუდო კორუფციულ სქემაზე ადგილობრივი ოპოზიცია წლებია საუბრობს, თუმცა რეაგირება ცენტრალური ხელისუფლებიდან ამ დრომდე არ არის. ამის გამო ოპოზიციონერები დარწმუნებულები არიან, რომ მაღალმთიან კურორტზე უკანონო მშენებლობებით და შემდეგ მათგან მიღებული დიდი შემოსავლით მხოლოდ ადგილობრივი ჩინოვნიკები არ სარგებლობენ. ვინც გაარკვევს მერთან, ვინც დაალაგდება ჩიგოგიძესთან და ვინც გადაიხდის კონკრეტულ თანხას. აქ თანხების სახლის კარკასები მერყეობს 5000 დოლარიდან და ადის ზემოთ 15-17000 დოლარამდე. ეს არის უბრალოდ სახელმწიფო მიწაზე აშენებული მიწის ნაკვეთები, რომელიც ეს ადამიანები ყიდიან და ვინც გადაიხდის ამ ფულს ამ ადამიანებთან, ყველა შეუძლია რომ ჩვეულებრივად მოვიდეს და რა თქმა უნდა ხარ ყოველგვარი რეგისტრაციის გარეშე. რაც არ უნდა კომიკური თუ სამწუხარო იყოს, ეს სახლები ყველა განთავსებულია ადმინისტრაციული შენობიდან. იქ სადაც მერის წარმომადგენელია, მაქსიმუმ 50-60 მეტრში, ანუ მერი 50 მეტრში მერის წარმომადგენელი ვერ ხედავს რა ხდება მის ირგვლივ. ვის უმოქმედობას ეწირება საკურორტო ზონა, ამის გარკვევა ჩოხატაურის მერიაში ვცადეთ. იმის გამო, რომ საქმე მერის დავით შარაშიძის გარემოცვას ეხება, გსურდა პირველ რიგში მისთვის გვეკითხა, რის საფუძველზე გასცემს ბახმაროში მშენებლობების უფლებას. ჩოხატაურის მერი სამსახურში არ დაგხვდა. თქვენთან გვინდა გასაუბრება, ბატონ დავით, არ ხართ სამსახურში? არა, თბილისში ვარ შეხვედრაზე, ცოტა ხანში რომ შევქმნიანდეთ. კი ბატონო, დაგირეკავ ცოტა ხანში. დაგეთ.
მერმა შარაშიძემ შემდეგ ზარებზე აღარ გვიპასუხა ჩვენს შეკითხვებზე პასუხები ჩოხატაურის მერიაში არავის აღმოაჩნდა. ადგილობრივი ჩინოვნიკების ნაწილი ან დაიმალა, ან ინტერვიუზე სხვადასხვა მიზეზით გვითხრა უარი. უნიკალურ კურორტზე მიმდინარე უკანონო მშენებლობების შესახებ ვკითხეთ გურიის მაჟორიტარსაც. ოპოზიციის წევრების მტკიცებით ბახმაროში ერთ კოტეჯსაც კი ვერ ჩადგამ თუ ვასილ ჩიგოგიძესთან არ მოაგვარე. რეგიონის მაჟორიტარი არ უარყოფს, რომ უნიკალურ საკურორტო ზონაში უკანონო მშენებლობების სერიოზული პრობლემაა, თუმცა ამაში მის ან ადგილობრივი ჩინოვნიკების პასუხისმგებლობას ვერ ხედავს. რო უწევდე მონიტორინგს, არა, მაგრამ ინფორმაცია თქმა უნდა უფრო რო კონტროლზეა ყველა მშენებლობა. და იქ რაიმე გადაცდომა უკანონობას არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ, იმიტომ რომ ხშირად არ თუ ხდება უკანონო მშენებლობა, იქ ადგილზე არის ჯგუფის შექმნილი სპეციალური მერი ან კონტროლის მაგას, რომელიც იგზავნება, მაინც არის რა, მოსახლეობა ძალით ცდილობს რაღაცა პატარა შენობა ჩადგას. მაჟორიტარს უკანონობის დაბრალება მხოლოდ მოსახლეობაზე სურს, თუმცა შაბათის მთავარმა კონკრეტული ფაქტები მოიპოვა. როგორ ართმევს სახელმწიფო ადგილობრივებს მემკვიდრეობით მიღებულ მიწის ნაკვეთებს. ასე მოხდა მაია გიორგაძის შემთხვევაში, რომელმაც სისტემის უსამართლობა საკუთარ თავზე გამოსადა. ემიგრაციაში მყოფ ყოფილ ჟურნალისტს წლებია იმის მტკიცება უწევს, რომ საკურორტო ზონაში მდებარე მიწის კანონიერი მესაკუთრია. ფაქტობრივად 14 წელი ავდავ მამაპაპისეულ ქონებას. დიდი რა ხდება, ერთხრი მართალი ვარ, მეორეხი მწვანი ვარ, ერთი სასამართლო მანიჭებს, მეორე სასამართლო მართმევს, თან ორთავე უზენაესი. ამისენით ეს რა არის? ეს ხდება მხოლოდ საქართველოში, ჩემი სახლის უკან და მიმდებარე ტერიტორიებზე. აი ამ სუმშენებლობებს უახალი სახლები დაფდა, რომელიც როგორ დააკანონეს მაინტერესებს. იქო არ ყოფილა მაჩვენონ ორთოპოტო, სადაც ეს სახლები იყო. და მაშინ ან მე დამანებულ თავი, ან კიდე არ ვიცი რა, მაშინ როგორ შეიძლება ესეთი უსამართლობა. სახელმწიფოს კუთვნილი მიწების თაღლითურას დაუფლების ფაქტებს საქართველოს პროკურატურა წლებია იძიებს. შედეგი ამ დრომდე არ დამდგარა. პოლიტიკური ნების არარსებობის შემთხვევაში წესით გამოძიებას დამნაშავე პირების ვინაობის დადგენა არ უნდა გაუჭირდეს. თუმცა იმის გამო, რომ საქმეში შესაძლოა ხელისუფლებასთან დაახლოებული ჩინოვნიკების პასუხისმგებლობა გამოიკვეთოს, საქმეები თაროზია შემოდებული. ამ დამოკიდებულების გამო კი უნიკალური კურორტი ბახმარო წლიდან წლამდე ნადგურდება.